ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის წინ მერაბ სეფაშვილის ვარსკვლავს გახსნიან 20 მაისს 20 საათზე. ქართველი მომღერალი სოლო კონცერტს გამართავს, ღონისძიება კი ვარსკვლავის გახსნით დასრულდება. კონცერტი მერაბ სეფაშვილის შემოქმედების 35 და დაბადებიდან 50 წლის იუბილეს ეძღვნება. ათწლიანი პაუზის შემდეგ მერაბ სეფაშვილი სოლო კონცერტისთვის ემზადება. სპეციალურად ამ ღონისძიებისთვის შეკრებილ ბენდთან ერთად მომღერალი თვეზე მეტია რეპეტიციებს გადის. კონცერტი იქნება აბსოლუტურად სოლო, არავითარი დუეტები. დაახლოებით 18-დან 20 მდგომარეობამდე იმზადებს. მზადების პროცესი დამღლელია, თუმცა როგორც თავად ამბობს, ყველაზე მეტ სიამოვნებას სწორედ ეს სირთული ანიჭებს. ახალი გაკეთებულია ყველა ნებისმიერი სიმღერა და ჩვენ ვეცადეთ არ დაგვემახინჯებინა ის რაც იყო. უბრალოდ შევეცადეთ ისე აჟღერებული ყოს ყველაფერი, როგორც ვთქვათ, აი 21 საუკუნეში უნდა იჟღეროს ამ ყველაფერი. ჰიტებად ქცეული სიმღერების თანამედროვე ინტერპრეტაცია პროექტის მუსიკალურ ხელმძღვანელს დათო მაზანაშვილს ეკუთვნის. კონცერტის შემდეგ ამ ჰიტების აუდიო და ვიდეო ჩანაწერების გამოცემაც იგეგმება. მაყურებელი მოისმენს ზუსტად იმ სიმღერებს, რომელთაც იცნობდა და უყვარდა მერაბ. ვცდილობთ, რომ ეს ყველაფერი თანამედროვე და ახლებური ჟღერადობით და ახლებური ინტერპრეტაციით ჩამოდიან ჰოლანდიიდან, ბელგიიდან, გერმანიიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მათი აქ ყოფნა კიდე მეასმაგებს იმას პასუხისგებლობას და სიხარულს მინაკითხრით. ერთ-ერთი მათგანი ისრაელიდან გუშინ ღამით ჩამოვიდა. ჩემი სურვილი არის რომ ესეთი საღამო გაკეთდეს ისრაელშიც, იმიტომ რომ იქ პატარა საქართველო გვაქვს ჩვენ. ისრაელის გასტროლებამდე ფილარმონიაში მისულ მსმენელს სრული იმპროვიზაცია, ხარისხიანი მუსიკა და ბევრი სიურპრიზი ელის. 2 საათიანი პროგრამის შემდეგ ივენთ ჰოლში აფტერ პარტი იგეგმება, სადაც მერაბ სეფაშვილთან ერთად ქართული ესტრადის ვარსკვლავებიც იმღერებენ.